1999 წლის 23 ივლისი. ორბიტაზე პირველი ქართული კოსმოსური ობიექტი გავიდა. 28 ივლისს რეფლექტორმა დაიწყო დამოუკიდებელი ფრენა კოსმოსში. საქართველოს თავისი ისტორიის მანძილზე მეტნაკლებად მიღწევები ჰქონდა ყველა მიმართულებით, რაც კი ცივილიზაციას მიუღწევია. თუმცა არ ჰქონია კოსმოსური ობიექტი. ეს ოცნებაც აისრულა. დიდი ზომის, ზუსტი, ხისტი, ამასთან ერთად მსუბუქი კოსმოსური რეფლექტორი დაკეცილ მდგომარეობაში გავიდა ორბიტაზე და გაიშალა ღია კოსმოსში. ეს იყო ახალი ტექნოლოგიების დასაწყისი მსოფლიო კოსმონავტიკაში. Რამოდენიმე ეტაპით უსწრებდით თუნდაც ევროპას, იმიტომ რომ ევროპულ კოსმოსურ სააგენტოსაც კი არ ჰქონდა იმ ეტაპზე გაშვებული დიდგაბარიტიანი კონსტრუქცია დედამიწის მახლობელ ორბიტაზე. რეფლექტორის გენერალური კონსტრუქტორი, აკადემიკოსი, გენერალ-მაიორი ელგუჯა მეძმარიაშვილია. კოსმოსურ ობიექტებზე მუშაობა 80-იან წლებში დაიწყო. დანიშნულება იყო კონსტრუქციების დედამიწის მახლობელ ორბიტაზე გასვლა და სატელეკომუნიკაციო, მობილური კავშირები, ოკეანის მარილიელობის აღმოჩენა, ხანძარ-საშიში ზონების აღმოჩენა და სხვადასხვა სამხედრო დანიშნულება. საქართველოს პოლიტექნიკური ინსტიტუტის ბაზაზე კოსმოსურ ნაგებობათა ინსტიტუტი ჩამოყალიბდა. აშენდა სასტენდო კომპლექსი საგურამოში, რომელსაც სოფლიოში ანალოგი არ ჰქონდა. აქ მიმდინარეობდა გასაშლელი კოსმოსური კონსტრუქციების გამოცდა. შეიქმნა ორი მოდელი, ერთი იყო საკვალიფიკაციო, მეორე იყო საფრენოსნო მოდელი. ამ სასტენდო დარბაზში, რომელშიც ჩვენ ვდგევართ, გამოცდილი იქნა 30 მეტრიანი დიამეტრის ანტენა, რომლის წონა 975 კილოგრამი იყო და დიამეტრი 30 მეტრი. ჩვენ ტექნიკური დავალებით წაგვიყენეს პირობა, რომ კონსტრუქციის წონა უნდა ყოფილიყო 35 კილოგრამი, ანუ რამდენჯერმე ცირე, მიუხედავად იმისა, რომ დიამეტრი 6 მეტრი უნდა ყოფილიყო. ამის შექმნა საკმაოდ რთული იყო. საჭირო გახდა სპეციალისტების ჩართვა, საანგარიშო სქემების შექმნა, კონსტრუქციის დახვეწა და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ჩვენი ლიდერი და გუნდის მოთავე იყო ბატონი ელგუჯა მეძმარიაშვილი, რომელიც ახდენდა ამ იდეების და სქემების გენერირებას, ახალი იდეების შემოტანას, რომელიც აბსოლუტურად განსხვავებული იყო იმ სქემებისგან, რომლებიც ხორციელდებოდა ევროპაში და ამერიკაში. გამოცდები მიმდინარეობდა როგორც ტექნიკური უნივერსიტეტის სასტენდო დარბაზში, ასევე 31 ქარხანაში. ინვესტიცია, რომელიც განხორციელდა, სრულიად იყო საზღვარგარეთიდან შემოსული. არცერთი თეთრი საქართველოს ბიუჯეტიდან არ დახარჯულა. ეს თანხა შემოვიდა და დარჩა საქართველოში. ობიექტი ორბიტაზე კოსმოდრომ ბაიკანურიდან გავიდა. ექსპერიმენტი ღია კოსმოსში კოსმონავტების ინტერნაციონალურმა ეკიპაჟმა განახორციელა. მიუხედავად იმისა, რომ კონსტრუქცია არასაშტატო მდგომარეობაში გავიდა ორბიტაზე და კოსმონავტებმა მათ მიაწოდეს საჭიროზე ნაკლები ძაბვა, კონსტრუქციამ 4 დღეღამის განმავლობაში იფრინა ორბიტაზე და მეხუთე დღეს მაინც გაიშალა. იმ პერიოდისათვის გაშვებული იქნა ორბიტაზე წარმატებით ეს კონსტრუქცია, იმიტომ რომ ამ საქმეზე დახარჯული იქნა იმ დროზე მეტი, რაც საჭირო იყო. წინამორბედ შემთხვევაში კონკურენტი გვაჯობებდა. რეფლექტორის ორბიტაზე გაშვების თარიღი კოსმონავტიკის ღირსშესანიშნავ ქრონიკათა ჩამონათვალშია შესული. მსოფლიოში დღევანდელი კოსმოსური კონსტრუქციების დაახლოებით 75% ქართული კონსტრუქციების იდეოლოგიაზეა დაფუძნებული. საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტთან არსებული ნაგებობების, სპეციალური სისტემებისა და საინჟინრო უზრუნველყოფის ინსტიტუტი ამ ეტაპზე სამხედრო დანიშნულების ახალ პროექტებზე მუშაობს. მუშაობთ ერთობლივ პროექტზე ამერიკელებთან და უკრაინელებთან ერთად. მათი ტექნიკური დავალება არის შეიქმნას დედამიწის საკვლევი თანამგზავრული სისტემები, რომელიც გაშვებული იქნება უკვე გეოსტაციონარულ ორბიტაზე და შეასრულებს რეალურ სამუშაოებს. ეს ტრანსფორმირებადი გასაშლელი ხიდია ელგუჯა მეძმარიაშვილის და მისი გუნდის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი პროექტი.
ეგრეთ წოდებული საიერიშო ხიდი გადასალახ წინააღმდეგობაზე რამდენიმე წუთში იშლება და გზას დროის მცირე მონაკვეთში, ათეულობით კილომეტრიდან მცირებს. ესეთი კონსტრუქცია საერთოდ პირველი იყო საქართველოსში შექმნილი. გამოიცადა ეს ხიდი 2008 წელს მდინარე მტკვარზე ქარელის რაიონთან, მოჭრა 70 კილომეტრი დანიშნულების ადგილამდე. ამ ხიდზე გადადიოდა დაახლოებით 2 თვის განმავლობაში უამრავი სატრანსპორტო საშუალება. იყო ისეთი შემთხვევაც, რომ მდინარე ადიდდა და თითქმის სავალ ნაწილის გადაფარა, მაგრამ ხიდის კონსტრუქციას არაფერი არ მოსულია. მომდევნო წარმატებული პროექტი ტრანსფორმირებადი ერთმალიანი ხიდია. კონსტრუქციის გაშლა შუალედური საყრდენის გარეშეა შესაძლებელი. ხიდს სარეკორდო 48 მეტრის მალი აქვს, რომლის ანალოგი მსოფლიოში არ არსებობს. ჩვენი ხიდის ტრანსპორტირება და მონტაჟი და გაშლა გადასალახ წინააღმდეგობაზე შესაძლებელია როგორც ტანკიდან, ავტომანქანიდან, ასევე პირველად მსოფლიოში ვერტფრენიდან ერთი და იგივე გაშლის სქემით. ეს იმხელა უპირატესობას იძლება განსაკუთრებით საბრძოლო მოქმედებების დროს, რომ სწრაფად უნდა მოხდეს ყველაფერი, გადასროლა ჯარების, ტექნიკის. ინსტიტუტმა ქართული სამხედრო საინჟინრო დარგის ინტელექტუალური ბაზა შექმნა. გამოსცა რამდენიმე სახელმძღვანელო და მონოგრაფიები, მათ შორის პირველი ქართული სამხედრო ენციკლოპედიური ლექსიკონი. ტექნიკური უნივერსიტეტის უნიკალური პროექტებით საქართველო არამხოლოდ მსოფლიო რუკაზე, არამედ კოსმოსშიც მოინიშნა.